დღეს მე ვითამაშებ FC Mobile-ს. თუ რაღაც სხვები გაიგეთ, არ შეიმჩნიოთ. ჩემი დებილი ძმა არის. დებილი შე. აი ესე თითოეულად. რამეებში ზოგჯერ ნუბი ვარ და არ მეჯხუბოთ, უფრო შეიძლება. სად არა, სად არა. აუ, ხო არა. აბა რა. სულ აუ ვერ მაინც. აბა რა. აბა რა. მიდი, მიდი, მიდი. აუ, არ მინდოდა ეს, მაგრამ დაიკიდე. აბა რა. მაინც ავიღე. ახლა იქ უნდა ავიღო ფაზლინით რო არის, ფაზლინით რომელია? შენ აუ, კაი რა, კაი რა, კაი რა, კაი რა. აბა რა. ვაიმე დედას ამოვასწარი. ამ ქვასაც მივაყენებ. ოპა, 53, 2, კაია რა. მომეცით, ჩემი დამსახურებული ჯილდო. ორ ბ დი ბ დი რ ბ დი ბ დი რ ბ დი ბ დი დი დი. დებს ბოდიალო. აუ მეგობრებო, დაიცავ დაიცადეთ. მეგობრებო, ამაზე რო შედიოდი რაღაც 1000-იანი ჯემის თუ რაღაც რო არის. აქ რო იშვებს და აქ რა უნდა გავაკეთო ხო არ იცით? დამიწერეთ გთხოვთ კომენტარებში. ძალიან მინდა მაგის გაკეთება. ტუ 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 ტუ. ეს არ გამიშვებს. ბოდიშით. აუ, მიდი. ამედი ხო არ ყავა, ხო არ ყავა. არა რაღაცა ის ხა, კაი, მე წავალ. სხვა გზა არა მაქვს. რო მინდა ფული, კაცები, ისა ისა, უნდა წავიდეთ ამაზე. ზოგჯერ ნერვი მეშლება. მიდი, მიდი, მიდი. ამას ისე გავასწრებ, როგორც არაფერი. აუ, თითები მეწეპება, იმენა ეკრანზე გასვას უფლავებელი მაქვს. ვაიმე, რა დებილი ვარ, რა შტერი ვარ, იმიტომ რომ მე ვარ დიდი დიდი შტერი. მოდით, მოდით, მოდით. აა. ლამიო. ნერვები მაინც აღარ მაქვს. აი ესე იგივენაირად ჯერ არც დამიწყია თამაში და უკვე ნერვები აღარ მაქვს. მეგობრებო, გაფრთხილდეთ, შემდეგი ვიდეო იქნება Brawl Stars-ზე ან PUBG-ზე. ერთ-ერთზე ან შეიძლება ისევ FC-ზე იყოს. არ ვიცი. ვაიმე, რა უფენი. იოანე იყო. იოანესთან რა გინდა? ჩემო არ გინდა. შენ რო თქვი რა უქნო? არ მიტქვია. პაპა ვინ თქვა? პაპა ჩემის პაპამ? პაპა ჩემის პაპა ადგა საფლავიდან და მაგან? აუ რა გარია ეს აბა რა. აუ. აი ეს რა ეს არ მევასება ყველაზე მეტად რა. არ მევასები და ნუ მაკეთებინებთ ამას, არ მევასება არა და არა. აუ როგორ მინდა რამე რო დავლეწო? მოდი შენი ჯოისტიკი დალეწე. დალეწე შენი ჯოისტიკი. რავი, თვითონ თქვი მინდა რამე დავლეწო. ჯოისტიკი. თეთრი თუ წითელი? მოტო. ლურჯი. გაჩე საწყაურობაში. შენი აბა რა. მიერტყი რა, მიერტყი. აი ისე რომ რაღაც მიზნებ კარგად მერე რატომ მიშალდება ყველაფერი? გამანები, ბიჭო, თავი გამანებით. ნერვოზი მაგ, ნერვოზი, ტელეფონის გადაუღუნვა მინდა. არა, უკვე გადაღუნული მაქვს და კიდე რაღა უნდა გადავღუნო. ნერვოზი მაქვს, ნერვოზი. ნერვოზი და ნერვოზი. იმიტომ რაც გავაკეთე, მაგრამ რაც მთავარია მოერტყა. არც ერთი მე მგონი. აუ! იმიტი და როგორ აუ! აუ, აბა მარცხენად. მეგობრებო, თუ არ მაგინებთ ან რა ვიცი, კომენტარებში დაწერეთ თქვენ ცაციები ხართ თუ მემარჯვენეები. რობერტო კარლოსი ხართ თუ კრისტიანო რონალდო? ან მესი ან რა. მესი თუ რონალდოა, ეგ დებილო. დებილს მოქცემ ახლა შენ. ბიჭო. აბა დებილი ვარ მე? ბოლოს რო ავაცილე. ის რო ჩამხარო დებილი. ნერვებს მიშლის ჩემი ძმა. ე, სახლი გავარდი. ე. ვაიმე, აუ რა გიქნეს ანდრია? ე გაგიჩერა სასწრაფოს გამოვიძახებო. მაგრამ შენ ხო ისედაც თან არა. ანდრია შენ ხო არანორმალური ხარ და მაგიტო ხო გამავიძახა სასწრაფო. აღიარე ხა. ხო ხარ არანორმალური. ო, შენც ხო არ ვარ. მე ვარ, მე ნორმალური ვარ და შენ ხარ არანორმალური ცელქი ბაღლიჯო. ამასაც ვერ ვარტყავ, აი მიდი და. რაზე გადავიღუნო ტელეფონი ძალიან მაინტერესებს. არ რითი გადავღუნო? გავარტყე. აუ, მოდი ქეის მოვაძრო, ისე გადავღუნო ადვილად. გადავღუნე. ე, ვაიმე. აუ გადაღუნული მეგონი გადაღუნული გავასწორე იმენა რაჭკვიანი ვარ. რაჭკვიანი ვარ და. აუ ანდრია ნახე გადაღუნული. ანდრია ნახე გადაღუნული იმენა გავასწორე. აღარ იღები ტელეფონს? ივიღებ. რატო იღებ ეს? მინდა და მიტო. აუ ეს რომ მოთამაშე ყოფილიყო ხო სახლი ხო აღარ ექნებოდა იმენა. სახლი ექნებოდა ახლა. აბა ბიჭო ცოტათი გავუსვი რა. გამარება ბიჭო ლუ ლა ლა. როგორ მინდა გავლახო ამ თამაშის ჩემ ხმნელი. ხო ხო ხო. მართლა მინდა გადავღუნო. მართლა მინდა. მე ვაიმე. აი მე რომ მე შეიძლება გამოვდივარ აქედან. ვინმეს ნუბი ვეგონები, მაგრამ დაიკიდეთ, იმიტომ რომ ამ ვარჯიშებში ნუბი ვარ, ამ ვარჯიშზე თან ნერვები მიშლება. არა, ამაზე არ მინდა. ე მაიტა ბრატ. არა დაჩეკი. დუ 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 დუ. დაპალი. ოპა, აქაც მოცა. დუ და და დუ და და დუ დუ და და დუ და. დებილობა ტელეფონს მე ვიტან. მე ვიტან სამაგიებო. აუ, გამოვედი უბრალოდ. კი მინდა აღარ შევიძინო? კი. მაშინ მითხარი LS Customs-ი სადაა? LS Customs-ი? შედი მაპში. აა, აგერე. ეგა. აი, მაინც შემდგი. აი, აი, მტირალი. მტირალა ხარ შენ? მოდი გავარკვიოთ ვინ არის მტირალა. მტირალა, მტირალა. Hey you. What the fuck? მოთმაშეთ. რაღაცა კაცები სხვა თუ გესმით, არ შეიმჩნიოთ, სტუმრები მყავს და. რა უქენი ბიჭო? არ ხო არ ელესქას. არა. მანდა არის გადმოტორსი. ამიკოს თქმით გადმოტორსი. ვინ შეგიშვეს ბიჭო მან მანქანის გარეშე? ვაიმე, ვაიმე. მართლა ვაიმე. ამიყვანე რა. ჩანქსელს რომ მივცე, გამომაგდებს. აი ვაჭე. ჩემს ზღდით. მოთამაშეთ წესიურად. ამაზე? რა? უ, რამდენჯერ? პროსტა აი მეგობრებო, ისე თუ გაქვთ თქვენც PlayStation და GTA-ში თუ იცით როგორ უნდა ავიღოთ ბევრი ფულები და მანქანები როგორ დავსპავნოთ ბევრი, გთხოვთ ეგეც დამიწერეთ კომენტარებში, ძალიან გთხოვთ. მაგი TikTok-ზე დადო ზოგი. TikTok-ზეც დავდებ. TikTok-ზე თუ გაინტერესებთ რა მაწერია, იოანე წერტილი ლეჟაბა მაწერია ინგლისურად. ე ბიჭო, კაი, დავაწყებინეთ თამაში. 1 go! აუ, აი ინტერნეტი რა ბატონს მეჭამს. რა იუქენი? ვაი, აუ, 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 ნუ მიჭედავ, ნუ მიჭედავ, ნუ მიჭედავ. აუ, ნუ მიჭედავ, ესე შევზიზღდები მთლიანი ოთუც. მეგობრებო, ისე თუ გაინტერესებთ მე რატო დავიწყე იუთუბერობა, თუ გინდათ ოღონდ, დამიწერეთ კომენტარებში და მოკლე ვიდეოს ჩავწერ მერე. თან სახესაც გამოვაჩენ თუ გინდათ. რა ვიცი, არც ერთ ვიდეოში არა მაქვს ერთი კომენტარი და რა ვიცი, ამ ვიდეოში მაინც დამიწერონ. ეს ჩქარია, ნახე, მინი კუპერია, მაგრამ მინი კუპერი არა, ისე კიდე ეგ არის იმ სპიჩკის კარობკა არის ეგ. აუ რატო გავაკეთე? გულ. ე აუ, ავტო რა გინდოდა რო ჩაირთე შენი? რა გინდა ავტო რა შემიღონე საქმე? ნატავი ავტოს წაშლა თუ შემილია. მაგრამ ვინ მეხმარება ერთი ავტოს გარდა სხვა, როცა ვჭამ და მე რო თამაში მაქვს დაწყებული. ვინ მეხმარება? ნახეთ. რა ქენი? აი ორ წამა ავტო ითამაშა. აუ, ნუ მიჭედავს. აი ავტომ არ იცის შეჩეხვა, რაც არის მაგარი დებილობა. აბა მეგობრებო, თუ იცით რას ურტყავ? დაიცა? თუ მიხვდით რას ურტყავ? და აბა თუ მიხვდით რას ურტყავ? ანდრია, ლადოს მოცემ ეხლა შენ რო წამაგარტყავ ყურის ძირში. რა ვიცი, იქნება და შეგეშინდა. აჰა. შეგინაწილალე დემბელე. შეგეხუტუნე, შეგენაცვალე. შენ გეხუტუნე და შენ გენაცვალე. მეგობრებო, ეხლა დაგემშვიდობებით ბოდიშით რომ ესე მალე ვასრულებ ვიდეოს. მაგრამ აბა ჰე და აბა ჰო.